სალმებით, მე სალმებით თქვენს სტუმრობას საქართველოში, თქვენ ჩამოგზავნეთ შორეული ამერიკიდან, მიატოვეთ თქვენი ოჯახი, დატოვეთ მეგობრები, ოჯახი და ჩამოხვედით იმ მთავარ ეგზამენებისთვის და მესიჯებისთვის, რაც ქართული საზოგადოებისთვის უნდა გაშლილდეს. საერთო ღირებულებები, რაც გააჩნია ქართულ საზოგადოებისთვის, ამერიკულ საზოგადოებას, რა არის ძირითადი ეგზამენები და მესიჯები. Thank you for that opportunity. ძალიან დიდი მადლობა. მოხარული ვარო მიმყოფების საქართველოში. ჩემმა მეგობრებმა დამათვალიერებინეს თქვენი საოცარი ქალაქი. არაჩვეულებრივია ქართველ ხალხთან ურთიერთობა. დიდი მადლობა სტუმართ მოყვარეობისთვის. საქართველოში ყოფნა ნამდვილად შესანიშნავი გამოცდილებაა. მე აქ ვიმყოფები როგორც ქვინსის რესპუბლიკური კლუბის ვიცე-პრეზიდენტი. ჩვენ გადავწყვიტეთ ჩამოვაყალიბოთ ქართულ-ამერიკული რესპუბლიკური ალიანსი. რაც ხელს შეუწყობს ქართულ-ამერიკული ურთიერთობების გაღრმავებას. სწორედ ეს არის ჩემი აქ ყოფნის მთავარი მიზეზი. და კიდევ ერთხელ აღვნიშნავ, რომ გაოცებული ვარ ქართული სტუმართ მოყვარეობით. მინდა ქართველ ხალხს ვუთხრა, რომ ამერიკულ რესპუბლიკურ პარტიას აქვს რიგი ძირითადი პრინციპები. რაც არამარტო ამერიკელი ხალხისთვის, არამედ ქართველებისთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია. პირველ რიგში გამოყოფთი ტრადიციულ ოჯახურ ღირებულებებს. ოჯახური სიწმინდე და ღირებულებები აუცილებელია, რომ თაობიდან თაობას გადაეცემოდეს. პატივს ცემდეთ და ვიცავდეთ მთელი ჩვენი სიცოცხლის განმავლობაში. სწორედ ეს არის პირველი საკითხი, რაც ჩვენ გვაერთიანებს. მეორე ნაწილი არის ის, რომ ჩვენ გვჯერა ინდივიდუალიზმის. სხვა სიტყვებით რომ ვთქვათ, ქალი და კაცი დგას ერთ და იმავე სიმაღლეზე. ისინი აუცილებლად არ მიიჩნევენ დამოკიდებულნი იყვნენ მთავრობაზე ან რომელიმე სამთავრობო დაწესებულებაზე. განათლებას იღებენ ახალგაზრდობიდანვე. ეს არის შეუქცევადი პროცესი და მთელი ცხოვრების მანძილზე აგრძელებენ სწავლას. და რაც ასაკში შედიან, უფრო და უფრო ძლიერდებიან. სწორედ ეს ძენს მათ ინდივიდუალიზმს. მინდა ქართველ ხალხს ვუთხრა, რომ პირადად მე მაქვს საკუთარი ბიზნესი და მინდა გითხრათ, რომ შრომობ ძალიან ბევრს და მუდმივად ვითარდები იმისთვის, რომ მივაღწიო წარმატებას. ჩვენ ასევე ძალიან მაღალი მორალური და ეთიკის სტანდარტები გვაქვს. ვამბობთ ყოველთვის სიმართლეს და ეს არის უმნიშვნელოვანესი. სწორედ ამ ღირებულებამ დააგვაახლოვა მე და ნიკოლოზი. ჩვენ ორივე გულწრფელი ადამიანები ვართ და კომუნიკაცია გვიადვილდება. სიმართლე გეხმარება გაიგო, ვინ არის ადამიანი, ვისაც ესაუბრები და რას წარმოადგენს ის. ჩვენ მეგობრობთ ამერიკაში და ახლა ეს მეგობრობა ჩამოვიტანეთ საქართველოში. ჩვენ ჩამოვაყალიბებთ ქართულ-ამერიკულ რესპუბლიკურ ალიანსს, რაც აღნიშნული ქვეყნების მოსახლეობის დაახლოებას შეუწყობს ხელს. მაგრამ ამ ურთიერთობების გარდა აუცილებელია, რომ სტიმული მივცეთ ქართველ ხალხს, ჩაერთოს პოლიტიკურ პროცესებში. თავიანთი გამოხატული არჩევანით ჩაერთონ პრობლემათა გადაჭრის პროცესში და აირჩიონ ის ღირებულებები, რაც მათთვის მნიშვნელოვანია. მე ვნახე ამ ქვეყნის დიადი ისტორია და არ შეიძლება მიანდო ეს ისტორია ბედს და არ მიიღო მონაწილეობა თუ ვინ განაგებს მას. In the political process to become part of the solution. ბოლო პერიოდში მითუმეტეს არჩევნების მოახლოებასთან ერთად საკმაოდ აქტიურად ვრცელდება ნეგატიური ინფორმაციები ამერიკული საზოგადოების მისწრაფებებთან, საქართველო ამერიკასთან, რომ არ უნდა იყოს ისე ახლოს, იმიტომ რომ სხვა გზით შეიძლება წავიდეს. რა არის ის სიმართლე, რაზეც თქვენ ახლა საუბრობთ და რას უკავშირებთ ამ ინფორმაციების გავრცელებას, მსგავსი ინფორმაციების გავრცელებას? Thank you for that question. მადლობა შეკითხვისთვის და მადლობა ქართველ ხალხს. ის რაც თქვენ გესმით, მოდის ქვეყნის მაცხოვრებლებისგან და არა პოლიტიკური ინდივიდებიდან. ვისაც ეგოისტურად მოწყობილი აზროვნება აქვს, რადგან უნდათ ხელახლა არჩეულიყვნენ სამოქალაქო სექტორში. ნიშნულოვანია ქართველებმა პირდაპირი კომუნიკაცია შეძლონ ამერიკელ ხალხთან. რის შედეგად იქნება თავისუფალი კომუნიკაცია პოლიტიკური ჩართულობის გარეშე და იქნება მხოლოდ სიმართლე.
ჩვენ ყოველთვის დაწვრილებით საუბრობთ ამ საკითხებზე. ამერიკელებმა დაკარგეს ჟურნალისტიკის ხელოვნება ამერიკაში სხვადასხვა გაგებით. ჩვენ ყავს მრავალრიცხოვანი სოციუმი, თუმცა მაინც არა აქვთ არჩევანი წაიკითხონ ის რაც უნდათ. იმიტომ რომ ინფორმაცია მოედინება ჩანჩქერივით და ხალხს აღარ რჩება შესაძლებლობა გააკეთოს სელექცია და გაარჩიოს კარგი და ცუდი. როცა საქართველოს დავტოვებ, ჩემი ქვეყნის კლუბის, ეკლესიის, ქალაქის წევრებს ვაჩვენებ საქართველოში გადაღებულ ვიდეოებსა და ფოტოებს. ვინაიდან დარწმუნებული ვარ, ბევრმა არ იცის, რომ არსებობს ძალიან ლამაზი ქვეყანა საქართველო. ამერიკელები იმდენად დაკავებულები არიან ყოველდღიურობით და საქმიანობით, რომ არანაირი სურვილი არ აქვთ გაიგონ რამე სიახლე. ისინი დაკავებულები არიან სახლის დალაგებით, შვილების გაზრდით, ფულის შოვნით. სწორედ ეს არის კულტურათა შორისი ურთიერთობის უპირატესობა. ის ხალხი, ვისაც არ აქვს დრო შეისწავლოს უცხო ქვეყანა, პირდაპირ ამყარებს კომუნიკაციას ამ ხალხთან. ჩემი დანიკას არაჩვეულებრივი მეგობრობის შედეგად მოახერხე ის, რომ გავიცანი ქართველთა სათვისტომო ქუინსში და ბრუკლინში, სადაც 80,000 ქართველი ცხოვრობს. ჩავალ მათთან და მოუყვები, რომ ვნახე მათი ლამაზი ქვეყანა, სადაც ენით აღუწერელი სილამაზეა. და შემდეგ ვეთქვი, შემომიერთდით. ჩაერთეთ პოლიტიკურ გადაწყვეტილებებში. თქვენი ღირებულებები შეიძლება გათვალისწინებულ იქნას მთავრობაში, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. ჯონ მაკეინის განცხადებასთან დაკავშირებით მინდა კითხოთ, თქვენთვის რამდენად დამაჯერებელია ეს ინფორმაცია, რომელიც გავრცელდა ჯონ მაკეინის განცხადებასთან დაკავშირებით საქართველოს ყოფილ პრეზიდენტთან მიმართებაში, არის თუ არა ეს რეალური და თუ რეალურთან შეიძლება ახლოს იყოს თქვენი შეფასება? მე რესპუბლიკელი ვარ. არსებობს რიგი საკითხებისა, რაზეც ყველა ვთანხმდებით. ასევე არსებობს ფართო ჩამონათვალი იმ საკითხებისა, რაზეც აზრთა სხვადასხვაობა ყველა დონეზეა. ჩვენ არ გვაქვს ერთგვარი დამოკიდებულება რაღაცეების მიმართ მარტო იმიტომ, რომ გაწევრიანებული ვართ რესპუბლიკურ პარტიაში. ეს არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ ყველა ერთნაირად ვაზროვნებთ. ყველას ერთ ფერად ნუ შევღებავთ ამის გამო და იმის გამო, რაც მაკეინმა თქვა, წარმოუდგენელი წინააღმდეგობა მიიღო. როცა ის ლაპარაკობს სააკაშვილზე, უფრო პოლიტიკურ ჭრილში განიხილავს. ქართველმა ხალხმა ამას ყურადღება არ უნდა მიაქციოს და თუ რეალურად დაინტერესებთ, მაშინ ამერიკელ ხალხს უნდა კითხოთ და ასევე იმ ემიგრანტებს, ვისაც ხაჭაპურები უყვართ. ამიტომ არ მგონია ეს ამბავი მაძლევდეს საბავს ვისაუბრო ჯონ მაკეინზე და იმ კომენტარზე, რომელიც საკმაოდ ნათელი იყო. იმიტომ რომ ის არის არჩეული ოფიციალური პირი და ამ გადასახედიდან მას აქვს თავისი შეხედულებები და მე არ ვაკეთებ ამაზე კომენტარს. არის საკითხები, რომლებიც ნიკოლოზმა ამოწია, მაგალითად სააკაშვილი, და ეს არის პოლიტიკური საკითხები. მე ვურჩევდი ქართველ ხალხს ყურადღება გაამახვილონ ამ საკითხებზე, ჩაუღრმავდნენ და დარწმუნდნენ, რომ არ არიან დეზინფორმირებულები. თქვენი თავარი მიზანი ერთ-ერთი დღეს საქართველოში ყოფნის არის იმ ახალი ალიანსის, ახალი ორგანიზაციის შექმნა, რაც დღეს უნდა მოხდეს და რაზეც დღეს იქნება საუბარი. ამაზე რო ვისაუბროთ, ახალი ორგანიზაცია ქართულ-ამერიკული, რა მიზანს ემსახურება, რა იქნება მისი ამოცანები, მიზნები და ხედვები? პირველ რიგში, რაც ჩვენ გავაკეთეთ, არის ის, რომ გამოცდილება, რომელიც აპრობირებულია ქუინსში, ჩამოვიტანეთ აქ. ჩვენი მიზანია ჩამოვიყვანოთ ხალხი ქუინსიდან. სწორედ ამიტომ ვიმყოფები მე აქ. მინდა დავრწმუნდე, რომ საზოგადოებამდე არ მივა ინფორმაცია დამახინჯებულად. იმის თაობაზე, თუ საერთოდ რას წარმოადგენს რესპუბლიკური პარტია და რას ემსახურება. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. ჩვენ გსურს, რომ პატარა და დიდი ქვეყნების წარმომადგენლებმა პატივისცემ ერთმანეთს, იმეგობრონ და შეინარჩუნონ ღირსება. იყვნენ ინდივიდუალურები. სწორედ ეს გვინდა, რომ ვასწავლოთ ჩვენს გაერთიანებას. მე სხვადასხვა ჯგუფებთან ერთად შევხვდები ხალხს ბრუკლინსა და ქუინსში.
ვთვლი, რომ ბევრი ადამიანი საქართველოში თავისი ღირებულებებით რესპუბლიკელია. ოღონდ ჯერ ეს მათ არ იციან. და პრობლემა ის არის, რომ ვერ ხვდებიან, რა იდეას ეფუძნებიან. რომ პარტია ეყრდნობა იმ ძირითად პრინციპებს, რომლებზეც მე უკვე ვისაუბრე. და არა იმ მესიჯებს, რომლებიც დაფრინავენ გარკვეული მოხსენებების შედეგად. ეს კულტურათა შორისი გაცვლა და ახლოვებს ამ ორ ქვეყანას. კონკრეტულად ირაკლის შეხიეხილთან დაკავშირებითაც მინდა გკითხა თქვენი ურთიერთობაზე, რა როგორ წარმოგიდგენთ, როგორ უყურებთ პიროვნებას, როგორც მეგობარს, როგორც ორი ქვეყნის დამაახლოებელს, აი ვინ არის ეს პიროვნება თქვენთვის? ირაკლი კარგად ცნობილი, პოზიტიური, ენერგიული და პრინციპული ადამიანია. პირადად მე არ მინახავს ადამიანი, რომელიც ასე დაუღალავად ემსახურება თავის ქვეყანას. ჩვენ გვაქვს ბევრი საერთო ღირებულება და ის ქვინსის რესპუბლიკური კლუბის საპატიო წევრია. ჩვენ ხშირად ჰქონია საინტერესო საუბრები, რაც ადასტურებს, რომ ჩვენ ერთნაირი შეხედულებები გვაქვს. მას კარგად შეუძლია ქართველ ხალხთან კომუნიკაცია და ეს დაგვეხმარება დავაკავშიროთ ორი ქვეყანა ერთმანეთს. მე მჯერა, რომ ჩვენ შევქმნით ძალიან ძლიერ ალიანსს. თქვენ აღნიშნეთ კლუბთან დაკავშირებით, რომ ირაკლი არის თქვენი კლუბის, ამ კლუბის წევრი, რომელიც არის დიდი პატივი, რა თქმა უნდა, რა დამსახურებისთვის, რისთვის, როგორ მოხვდა კლუბში? ჩვენ მივიწვიათ ირაკლი კლუბში. ჩვენი საუბრის შედეგად იმდენი საერთო აღმოგვაჩნდა, მაშინ როდესაც კარგად არც ვიცნობდით ერთმანეთს. საუბრის დასრულების შემდეგ აღმოვაჩინეთ, რომ ერთი და იგივე ღირებულებების გუჯერა დაგვწამს და პრინციპში ეს არის ის ღირებულებები, რაც ქართველი ხალხისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. ამან გაამარტივა ჩვენი ურთიერთობა და დარწმუნებული ვარ, რომ ირაკლი, როგორც კლუბის ახალი წევრი, იქნება ენერგიული, კრიტიკული და საინტერესო რგოლი ჩვენთვის. მე მჯერა, რომ ის ქართულ-ამერიკული ალიანსი, რაც დაფუძნდება საქართველოში, იქნება ძალიან ძლიერი და გაამართლებს იმ მიზნებს, რისთვისაც იქნება. ასევე მინდა აღვნიშნო, რომ ძალიან მომწონს მოშავის პროექტის იდეა, რომელიც გულისხმობს ვეტერანების დასახლებას საზღვრისპირა რეგიონებში. ეს არაჩვეულებრივი იდეაა და ჩვენ მაქსიმალურად მხარში დაუდგებით მის განხორციელებაში, როგორც შევძლებთ.